იდეა ხო მოგესალმებით ხელი ხაზი დაბრუნდა კავკასიის პირდაპირ ეთერში და როგორც აქტუალური ჩვენი სტუმარი უკვე არის და განსახლების მინისტრი დავით დარახველიძე ერთგვარად აფრიანი მუშაობის შედეგებს შევაჯამებ და უამრავ შეკითხვაც იყო შევებიც იყო საყედურებიც იყო და მოკლედ ამბობთ თუმცა ჯერ თქვენ გისმენთ რა გაკეთეთ ამათთვის განმავლობაში მოკლედ რო გითხრათ და შემდეგ გვექნება შეკითხვა მოგესალმებით საღამომშვიდობისა მოგესალმებით ტელემაყურებელს კეთილი იყოს ჩემი ფეხბურთის გადაცემაში დელტა სამინისტროში გამლილი 10 თვის მანძილზე გაკეთდა გარკვეული სამუშაოები ჩატარდა რაღაც შეიძლება ითქვას გარკვეული წინსვლა შეინიშნება პირველ რიგში მე გამახვილებდი ყურადღებას დევნილებში დობის ფაქტორზე მე ვფიქრობ რომ არ არის გადაჭარბებული თუ ვიტყვი რომ ის ვითარება რომელიც დაფხვდა ჩვენ სამინისტროში და დამოკიდებულება დევნილებსა და მათ სამინისტროს ხელმძღვანელობას შორის გარკვეულად შეიცვალა დობის ფაქტორმა დაიწყო აღდგენა და დღევანდელი მდგომარეობით აღარ არის ის უნდობლობა და უიმედობა რომელიც იყო ეს ყველაფერი უფრო განპირობებულია იმ შეპირებებით იმ გადაგმული ნაბიჯებით რომელიც ჩვენს მიერ იქნა ახორციელებული უფრო სწორად უფრო ზუსტად მე იმის თქვა მინდა რომ ჯერ ფაქტიური შედეგები იმდენად სახეზე არ არის რამდენადაც არის ამის პერსპექტივა და ეს მდგომარეობით მიმართულება წარმართა საქმიანობა წარმართა ორი მიმართულებით ერთი საგანმანათლებლო თეორიული მეორე პრაქტიკული საქმიანობა ამზადა ცვლილებები კანონში თუმცა ჯერჯერობით ეს კანონ პროექტია და კანონის სახე მას არ მიუღია შემუშავდა კრიტერიუმები დევნილთა თვის საცხოვრებელი ფართების გადაცემის რომელმაც მიიღო ნორმატიული სახე მიმდინარეობს ამჟამად მუშაობა ეკომიგრანტთა ეგრეთ წოდებული ეკომიგრანტთა შესახებ კანონის პროექტზე და სხვადასხვა ეხლა შეიძლება ყველაფერი ერთად არ გამახსენდეს გარდა ამისა აქ მე შემოვესწარი ჩასაუბარი იყო მშენებლობებთან დაკავშირებით თბილისში და გარკვეულ შემოხვდა ნორმაზე სტრატეგია სახელმწიფო სტრატეგია და სამოქმედო გეგმა არ ითვალისწინებდა დევნილების განსახლებას თბილისში ჩემს აზრით ეს იყო დისკრიმინაციული მიდგომა მათ მიმართ ეს ჩვენ ამოვიღეთ სამოქმედო გეგმიდან და დაიშვა მაგრამ რაღაც ზღარი უნდა დაწესებულიყო რომ ამ გადაწყვეტილებას არ გამოეწვია კიდევ დაგატებითი ტარღა დევნილთა მოდინებისა დედაქალაქში ამიტომ შეჩეული იქნა ესეთი ნორმა გადაწყვეტილება რომ ისინი ვინც აღებული იქნა 1 ივნისი 2013 წლის ვინც 1 ივნისამდე ცხოვრობს დედაქალაქ თბილისში და ცხოვრებაში ჩვენთვის დავასაბუთებელი არის ის რომ მას აქვს რეგისტრაცია დედაქალაქ თბილისში სხვანაირად ყველამ შეიძლება თქვას რომ ცხოვრობს ნათესავთან ან ცხოვრობს ნაკირევებინაში და ასე შემდეგ ასეთი ნორმა იქნა არჩეული და გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული თუმცა ეს არ ზღუდავს ზოგადად თბილისში რეგისტრაციას სამომავლოდ და როცა შესაძლებელი იქნება შეიძლება ისევ დაუბრუნდეთ ჩვენ სამზღუდავ ნორმაში ჩავწერეთ უახლესი 4 წელი ანუ ამ თარიღისათვის თბილისში დაახლოებით 20000 ოჯახზე მეტი არის ოფიციალურად რეგისტრირებული დევნილი რომლებიც უკვე ინტეგრირდნენ დედაქალაქის ინფრასტრუქტურაში სხვადასხვა მიმართულებით და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც რისაც ნამდვილადაც არასეულს არანაირი არგუმენტი სამწუხაროდ უნდა გითხრათ არის მიცვალებულების საკითხი ანუ მათ უკვე აქვთ მიცვალებულების საფლავები თბილისში შესაბამისად 20 წელი შემდეგ ცხოვრებისა და ასეთი მდგომარეობა გამომდინარე ისინი ასალა დაასახლოს უბელიემა იმათ რაღაცა ვინც უკვე გადაასახლა ჩვენ რას უზარდთ უნდა ითქვას რომ მათი დიდი ნაწილი ისე უკან დაბრუნდა და დღესაც თბილისში ცდილობს თავის გატანას
და ჩვენ მათ ფიქრობთ რომ გადაუწყვეტოთ ეს პრობლემა, ანუ საბინაო პრობლემა იქ სადაც ისინი ცხოვრობენ, ანუ დაბრუნდნენ არამარტო თბილისში, არამედ დაბრუნდნენ სხვა ადგილებში და საიდანაც ისინი ჩასახლებული იყვნენ. არამარტო ფოცხოვეწერში, თქვათ, სადაც არანაირი პირობები არ იყო. არამედ ფოთიგანაც კი წავიდნენ ადამიანები და დაბრუნდნენ წყალტუბოში, დაბრუნდნენ ქუთაისში, დაბრუნდნენ რაჭაში, თქვენ წარმოიდგინეთ. Მე არ ვიცი რა კამპანია იყო, ეს ზოგადად რაღაცა ხდებოდა ჩვენება იმისა, რომ თითქოს პროცესი დასრულდა დემილთა გასახლებისა და ყველა რეგიონიდან ჩაასახლეს დემილები იქ სადაც წინა ხელისუფლებამ ააშენა კორპუსები მათთვის, ეს იყო ბათუმი, წალტუბო, ფოთი. მაგრამ იძულებით ჩასახლებამ გამოიწვია ის, რომ ისინი დაბრუნდნენ თავიანთ საცხოვრებელ ადგილებს. ზოგმა დაკეტა ეს თავისი დინები, ზოგმა გააქირავა, თუ დაკანონებული ჰქონდა დაიდეს კიდევაც. ამიტომ ჩვენ მივდექით საკითხს ასე, რომ ვინც სად არის დღეისათვის ინტეგრირებული, ანუ ვინც სადაც ვინცაც ცხოვრობს და ახერხებს რაღაც ელემენტარული საარსებო წყაროს მოძიებას, ჩვენ ბინით უზრუნველყოფა მისი იქ უნდა მოახერხოთ. ეს საკითხი რჩება უმთავრეს საკითხად და პრობლემად საბინაო უზრუნველყოფა, იმიტომ რომ დღევანდელი მონაცემებით მესამედიც არ არის უზრუნველყოფილი ბინით ან სხვა ალტერნატიული სიკეთით მატერიალური იგულისხმება. ფინანსური კომპენსაცია ასეთი არის 5200-მდე ოჯახი, ხოლო ბინა აქვს მიღებული მხოლოდ 25000 ოჯახს და რაოდენობა სულ არის 90000-ზე მეტი დევნილ ოჯახებს. ანუ 60000 ოჯახს მიუხედავად იმისა, რომ გავიდა 20 წელი, დღეს არ აქვს ჯერ კიდევ. აი ისინი ცხოვრობენ. ისინი ცხოვრობენ ნაკირავ დაკანონება არ ხდება. ხდება. ისინი ცხოვრობენ ნაკირავ ბინებში, ისინი ცხოვრობენ ნათესავებთან, ისინი ცხოვრობენ ყველგან, სადაც ელემენტარულად შეიძლება რომ ადამიანმა გაათენოს. რაც შეეხება დაკანონებას, დაკანონების პროცესი მიმდინარეობს, დღევანდელი მდგომარეობით 15000-მდე ოჯახს აქვს დაკანონებული საკუთრებაში ის ფართი, რომელიც მათ გადაეცა. სამწუხაროდ პროცესი მიმდინარეობს დროში გაწელილად. ჩვენ ქონდა მცდელობა და რაღაც ფორმით, რაღაც გზით გააქტიურდა ეს პროცესი იუსტიციის სამინისტროსთან და ეკონომიკის სამინისტროსთან თანამშრომლობის ხარჯზე, მაგრამ სასურველისგან ჯერ კიდევ შორსაა. პროცედურები არის ძალიან რთული, ჯერ ხდება აზომვითი სამუშაოების ჩატარება, შემდეგ მომზადება დევნილთა სამინისტროს, შემდეგ გადადის ეკონომიკის სამინისტროში, ეკონომიკის სამინისტრო მიმართავს მთავრობას, მთავრობა ღებულობს გადაწყვეტილებას, შემდეგ მიდის ყველაფერი ეს პრეზიდენტთან ხელმოსაწერად, შეიქ მოიხსენება ხანდახან ცოტა აგვიანდება, ეს ისე ვთქვათ ხატოვნად, მერე ისე ბრუნდება ეკონომიკის სამინისტროში, მერე ისე მიდის იუსტიციაში და იქ საბოლოოდ რეგისტრირდება. და ეს ყველა პროცედურა მოითხოვს დროს, არის ბიუროკრატიული პრობლემები და იჭიმება დროში. სხვა შეფერხება აქ არ არის, თუ რამე ხარვესთან არ გვაქვს საქმე. ეგრეთ წოდებული შეჭრილების საკითხი როგორ ვარდება? შეჭრილების საკითხმა იქ მიაღწია გასული წლის ნოემბრის ბოლოს, როდესაც 6000-მდე დევნილი იყო შეჭრილი უკანონოდ სხვადასხვა საკუთრების ფორმის შენობებში, სახელმწიფო საკუთრების, კერძო საკუთრების და ასე შემდეგ. ჩაცხრა შემდეგ ეს დალღა. ჩვენ ყოველთვის ჰქონდა ზოგ შემთხვევაში შეიძლება კაცრი, მაგრამ სამართლიანი მიდგომა ამ პროცესის მიმართ, იმიტომ რომ ეს უკანონობა იყო და რჩება უკანონობად, თუმცა სახელმწიფოს კაცრი ზომები არ მიუღია, მაგრამ მხარდაჭერა ამ პროცესს არანაირი ფორმით არასოდეს არ ქონია. ჩვენ ამ კატეგორიის ადამიანებს ვცდილობდით, რომ გახარებოდით და შეგვიმსუბუქებიან მდგომარეობას სხვადასხვა ფორმით, მაგრამ მუდმივად მოუწოდებდით და დაავადებინათ მათ უკანონ დაკავებული ფართები. დღეს მდგომარეობით სადღაც 500-მდე დევნილი ისე იმყოფება ასეთნაირად უკანონოდ სხვადასხვა საკუთრების ფართებში. თუმცა ამ კატეგორიას აჯობა უკვე ეგრეთ წოდებული სოციალურად გაჭირებულების რიცხვა. და ისინი უფრო მეტი არიან უკვე სხვადასხვა ფართში შეჭრილი, მათ შორის იმ შენობებში, რომლებიც უკვე განსაზღვრულია სარეაბილიტაციო, თქვა დემილთა მომავალი
განსახლებისათვის და ეს გვიქნის ჩვენ პრობლემას იმ საქმეში, რომ დროულად გვახდინოთ რეაბილიტაცია იმ ფართებისა, რომლებიც უკვე გვაქვს მდინარე წლის მანძილზე და მალე უნდა დასრულდეს. და აქვე თქვენის მიმართ გავაგრძელებ, ეს მნიშვნელოვანი თემაა. თბილისის მასშტაბით ჩვენ უკვე გვაქვს 10-მდე ობიექტი, რამდენიმე ასეული 500-600 სავარაუდოდ ბინა საცხოვრებელი უნდა მომზადდეს წლის ბოლომდე. ზოგ მათგანში დაწყებულია უკვე სარეაბილიტაციო სამუშაოები, ზოგში მიმდინარეობს ხელშეკრულების გაფორმების პროცესი, ზოგში ზოგან გაფორმდა, მაგრამ როგორც ვითხარით, იმ პრობლემის წინაშე დგავართ და მიმდინარეობს პროცედურები, რომ გამოთავისუფლდეს ეს შენობები. ასევე აქტიურად მიდის ეს საქმიანობა რუსთავში, 300-მდე ბინა უნდა მომზადდეს წლის ბოლომდე და ცალკეული ობიექტები არის საქართველოს სხვადასხვა ჯამში რამდენი აჯახმეა რეგიონებში. 1000-ზე მეტი უნდა იქნეს ჩვენს მიერ წელს მომზადებული ობიექტებიდან. ამავე დროს თავდება გადმოსული ობიექტები წინა წლიდან, მათ შორის საერთაშორისო დახმარებით, ანუ ამერიკის განვითარების სააგენტოს მიერ, გერმანიის განვითარების ბანკის მიერ, ევროკავშირის მიერ დაფინანსებული მიმდინარე ობიექტებიც არსებობს. რამდენიმე ათასი უნდა იქნეს, ზუსტ ციფრის თქმა გამიჭირდება. იქიდან გამომდინარე, რომ ცოტა რთული განსასაზღვრია ზუსტი თარიღი ექსპლუატაციაში შესვლისა ობიექტების, თუმცა ეს მალე იქნება, ან მიმდინარე წლის ბოლომდე, ან ცოტათი გადაწყდება იმ წელს რამდენიმე ათასი. გარდა ამისა, ეს არ არის პრობლემის გადაწყვეტა, ეს არის რაღაცა ძალიან მწვავე მდგომარეობაში ყოფი ადამიანებისთვის და მათი ოჯახებისთვის შვება. რაც ეხება პრობლემის სრულმასშტაბიან, ფართომასშტაბიან გადაწყვეტაზე ზრუნვას, ეს გაცილებით უფრო სერიოზული პრობლემაა. მიმართულებით დაწყებულია საქმიანობა ორი მიმართულებით, ერთი დაპროექტება და მიწის ფართობების გამოყოფა. იმდენად რამდენადაც ჩვენ დავწმუნდით მყარად, რომ სარეაბილიტაციო ობიექტებით ეს პრობლემა არ გადაწყდება და აუცილებელია ახალი მშენებლობები იმისათვის, რომ დროულად მოგვარდეს ეს საკითხი და ის, რომ დროულად გადაწყდეს და მოგვარდეს, არის აუცილებელი იმისათვის, რომ პრობლემა არ გადაიზარდოს დაუსრულებელ ჩიხში შემავალ პრობლემად. დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობით ყველა ახალშობილი ბავშვი არის დევნილი, თუ მისი ერთი მშობელი მაინც არის დევნილი. ანუ როცა ერთი მშობელი დევნილია და მეორე არადევნილი, ეს ზრდის რიცხვს ახალშობილი დევნილებისა არაპროპორციულად იმისა, ვინც ფაქტობრივად დევნილია აფხაზეთიდან თუ სანაჩაბლოდან, და ღმერთმათგანს უამრავლოს. მაგრამ ამავე დროს მეორეს მხრივ ყოველი ახალშობილი ჩვენთვის არის დამატებით მინიმუმ 15 კვადრატული მეტრი საცხოვრებელი ფართი. ამიტომ ბუნებრივია გამრავლება დროში არ შეჩერდება და ღვთის წყალობით იმატებს ალბათ ჩვენს რაღაცნაირად ტემპი იმისა, რომ მოუგვაროთ მათ ეს პრობლემები, უნდა დავაჩქაროთ სანაირად პრობლემა უფრო სწრაფად იზრდება, ვიდრე პრობლემის მოგვარება. სასტუმრო აფხაზეთის დავით არაბაზე რას გეტყოდით? იმიტომ რამდენიმე ზარი იყო აგერ ყურამ ბუთნიაშვილი გამომასახლეს და მე 4 დღის შემდეგ ამინფორმეს ხელშეკრულება ორას თავის თავად კანონის დარღვევაო და მოკლედ შეიძლება გეცნობათ კიდეც ეს სახელი და გვარი ამ ადამიანის იყო ზარი ერთ-ერთი მაყურებელი ფალბატონის, რომ რათვია პასუხს ვერ უდებიო დემეთა სამინისტროსგანო და ქვირდე, რომ პასუხს გეტყოდნენ, განცხადება მქონდა ამ სასტუმრო აფხაზეთთან დაკავშირებით შეიტანული 10,000 დოლარი კი მოქცეს, მაგრამ ის იძულებული ამბავი იყო, რაღაც ნაწილი გადაგიხდიათ ამ ინვესტორთან კომუნიკაციის საშუალებით, მე თანხები აღარ არ მოკლით დასკვით ამ ხალხს. ეს არის რთული პრობლემა. სასტუმრო აფხაზეთი იყო 251 ოჯახი, გარდა ამისა მრავალი ოჯახი ასევე იქნა გამოყვანილი სხვადასხვა კონტაქტური, ასე ვთქვათ, კოლექტიური ცენტრებიდან. ეს პრობლემა მწვავე დგას ასევე აჭარაში, სულ 5200 მეტ ოჯახს გადაეცა თანხა ბინის სანაცვლოდ. მაგრამ ადამიანი გარეკადა 10,000 რა უნდა გაგვიგეთებინაოთ? ანუ ისინი თქვენ კიდევ დამატებით არის რა მოთხოვნები აქვს? გასაგებია, ცნობილია ეს პრობლემა მთელი სიმწავით ჩემთვის. ეხლა შეიძლება იმის გაგება, რომ 10,000 ვთქვათ რაიმე სერიოზული საკითხი დაიგირა. თბილისში ვერა.
Magalitate, Rajidanul, da, ik, atiotaze, bori, sahlis, kiba, sheleba, tavis, sakarmidamuti. Asevari, sakartvelos, sva, raionepši, da, regionepši. Reklamni armi, da, kalorizano, este, nilebi, es, problema. Sancuharul arari, imișe să zileba, romcola suvili, dar mă rog pe levul lichnes. Urtuate zorazze, metma abandonă, miro, matmat ca apormis, ca și ruleba, nu mi-aș da ceațările rom, sahanțipos, nimatmat pretenzia arat, da, sahanțipos, matmat al debuleba arat. Aisini, amas, arene Venecicos, da, n-am duilat, da, s-a avut regulat, s-a obrobat, nimic s-a obrobat, tura pe lobe și mohta se trece cu lobe și scapă, da, rai, zulebis, spada sva, permit, permit, s-a aflebit, e hoes, o lapuri, da, es, ratcon, da, gasa gebia, s-a mțuharua, ce un balcet, șesavla, concretul, da, abhazeti, sula, da, șesavli, s-a stumbrua, abhazeti, ik armochnda randomime iseti romesats kompensatsiots mirebuli aqs da ujakhisers binats mirebuli aqs tumsa asetebi chota ziritatshi es problema arsebos rogorc problema da amis gavatsqota ukavshirdeba seriozul tarxebs seriozul randomime milliontan aris dakavshirebuli jerjerobit andreisatvis da antsotisatvis tsqar saidanat sheleba da, finanțele lui Knesset sunt probleme, scadeți uita, sunt suharul de aici. Timsa, problema ce îmi pisa pis, zovada tavlo pisa pis, snobilia, aramatul arpazetis, sastumul arpazetis, șemațorobeli, demnile visa, aramat, zovada tot, ola im demnile visa, vin stres, ascadeți pretenzias, ima sta dacă și revit rom, mat vermu ahelhes, im sire tanfit, atleta si acmiris, patum și șudiata si dolar miris. Are să alcăvi legea hebră, nu ați prunat la bici mii, omul a migiu să amat lebră, uitare vă și arian tres. Acum nu dau it cos, haz da smit, da, ne am de unii leptan și acolo distros, v-am bobu, da, vergaba u că v-am asron, să amat lebră, nu bici principi, nu dau it cos, da, suli, da, is, o jah hebră, omul a sați, oci să lis manzizi, araperi ar mi ugrie. Ars bine, ars studiata, ars odcheata, da, ars faraime, sikete, isini unde ai fost, isini unde ai fost, gankelul uprotin. Ați problemat, ți-am dat atunci când Va, mă rog să ne salvăm de asta, să știți, romcion, ucșoi partenerul tău, mi-a dat șeful, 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 mi trei șemdec, da, am șemdec, SAS, Aralis, Verzi Ministri, da, Verzi Muradgilev, da, Verzi Verzi, Magali Tanam de Obispiri, da, Magali Tanam de Obispiri, Sam Ministru, da, Verzi Aureva, Vinmes, Sabina Uzmon, Opași, Amas, Gansas, Vafces, da, documente, Romezele, Schitharit, SAS, Demnil Tasac, Corbele, Pirobe, Bișep, Aseba, Kulata Sistemi, Tahlovit, Ise, Rogorces, ხდება სოციალური სტატუსის მინიჭების შემთხვევაში და ამით დგინდება ბინის მიღების რიგითობა ოჯახის
საცხოვრებელი პირობების და ზოგადი მდგომარეობის სიმძიმის ხარისხიდან გამომდინარე. Ანუ უფრო მძიმე მდგომარეობაში ყოფი ოჯახები მიიღებენ უფრო ადრე, ხოლო შედარებით უკეთეს მდგომარეობაში შესაბამისად რიგის მიხედვით. Ეს კალბატონიც სრულად უფლებამოსილია ჩაერთვება ამ განაცხადების ჩაბარებს განაცხადს და ჩაერთვება ასე ვთქვათ კონკურენციაში ბინის მიღების თაობაზე და სექტემბრის თვიდან ჩვენ თბილისში დაიწყებთ ბინების გადაცემას. თუთ ქალაქში ყოველები რომ ცხოვრობენ და ცხოვრობენ და ცხოვრობენ დევნები იმაც ახალგაზრდა ბიჭმა დარეკა და ჩვენო რაბედიგველის ანისებით ანანასეო სტუტკალაქში არის რამდენიმე კატეგორია. ტიპიური სტუტკალაქი, რომელიც ჩვენ გვახსოვს სტუდენტობის დროიდან, შეიძლება მე უფრო თქვენ ახალგაზრდებს მომდევით, რამდენიმე ობიექტი ასეთი, ის ობიექტები დაიცლება, იმიტომ რომ ეკონომიკის სამინისტრო არ გეგმავს მათ გადმოცემას ჩვენთვის. მოგეხსენებათ, ეს ის ადგილია, რომელსაც მაღალი ასე ვთქვათ საპრივატიზაციო ღირებულება გააჩნია მიწას. კარგი ადგილია, თვითონ შენობები უკვე ძველია და საცხოვრებელი პირობები იქ არის უკიდურესად მძიმე და გაუსაძლისი. ჩვენ როგორც ვთქვით, ჯერ კანონის სახე არ აქვს ცვლილებებს, პროექტი არის ჯერჯერობით ისევ სამწუხაროდ, ეს საშემოდგომო სესიის თემა არის უფრო, მაგრამ ცნება კოლექტიური ცენტრისა და კერძო სექტორის დევნილისა გავათანაბრეთ, ანუ არანაირი განსხვავება აღარ არის. განსხვავება განისაზღვრება მხოლოდ საცხოვრებელი პირობების მიხედვით, რომელზედაც უკვე ვისაუბრე, და რაც ეხება ვაკის ეგრეთ წოდებულ ქალაქის დასახლებს, იმ კატეგორიას, რომელიც თქვი, ისინი გადანაწილდებიან სხვა ახლად რეაბილიტირებულ ან აგებულ შენობებში. იქ არის რამდენიმე კორპუსი კაპიტალური, რამდენიმე სართულიანი, იქ შესაძლებელია განხილული იქნეს საკითხი მათთვის ამ კორპუსების მესაკუთრისგან გამოსყიდვის და მათთვის საკუთრებაში გადაცემის, ან იგივე პროცედურა, რაც დანარჩენი სხვა დევნილებისათვის, რომელიც უკვე თქვი. ფრენელთა დაკვირდა მინისტრო დევნილებს დახმარებას გაგვიორმაგებდაო და როდის იქნება ეს ამბავი? გაორმაგებას მე არ დავპირებიორ არავის, თუმცა პროექტში გათვალისწინებულია შემწეობის ზრდა 45 ლარამდე. ეს არ არის გაორმაგება. განხილვის დროს პარლამენტში შესაძლებელია გაორმაგებამდეც მივიდეს ეს ციფრი. ფინანსთა მინისტრმა ერთ-ერთ ინტერვიუში საუბრა კიდევაც ამის თაობაზე და მე მივესალმები, ანუ თუ 28 ლარი გახდება 56 ლარი, მაგრამ იმის გამო, რომ ეს ორანაირად ვერ მოხერხდა საგაზაფხულო სესიაზე ამ კანონის განხილვა, კანონ პროექტის, შესაბამისად გადავიდა საშემოდგომო სესიისათვის და ალბათ ძალაში მიღების შემთხვევაში ის შევა მხოლოდ მომავალ წლის 1 იანვრიდან. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ჩემი სურვილი, ეს არის იმ ორგანიზაციების წინააღმდეგობების და შემდეგ ეს ასახული კანონპროექტში, მაგრამ ჯერჯერობით არის კანონპროექტი და სანამ კანონი არ იქნება გადაწყვეტილი, თქმა რომ ეს ასე იქნება, ცოტა ძნელია, იმიტომ რომ ეს გარკვეულ დანატებით ასიგნებს საჭიროებს ბიუჯეტიდან. ეს იქნება ჩვენ საუბრობთ კომპენსაციის შესახებ და კაპიტანინო საუბრობდა იმის შესახებ, რომ იმ ადამიანებს, ვისაც არ თხოვნადაცემულად არ ბინა, თქვენ თავიდან აძლევთ კომპენსაციებს, მაგრამ 10000-ზე მეტს და ეს ხარმული სამართლებას რომ არ ეკავს. არა, კომპენსაციებს ჩვენ მხარს არ უჭერთ და არავის არ ვაძლევთ ბინის ნაცვლად. ჩვენ ვანიჭებთ უპირატესობას ბინის გადაცემას, იმიტომ რომ როგორც თქვენ თვითონაც უკვე დაწუნდით, კომპენსაციის პრაქტიკამ შედეგი არ მოიტანა, უმეტესობამ ბინა ვერ შეიძინა და დღეს ისევ აყენებენ პრობლემას. ამიტომ თუ სახელმწიფოსათვის და ამ შემთხვევაში სამინისტროსათვის ერთი ბინის შექმნა ახალი აშენებულის თუ ძველი სარეაბილიტაციოსი გაცილებით უფრო იაფით უჯდება, ვიდრე ის თანხა, რომელიც უნდა გადაეცეს კომპენსაციის სახით, ბუნებრივია ჩვენ გვირჩენია აღაშენოთ ან მოახდინოთ რეაბილიტაცია და გადავცეთ. თუ არის საკეული შემთხვევები და ასეთი მიმდინარე წლის მანძილზე გვქონდა, რომ თქვათ დევნილი ძებნის ბინას
იმ ფასად, რომელიც უფრო იაფია, ვიდრე ჩვენ გვიჯდება ერთი ბინის რეაბილიტაცია და ეს უფრო ეხება რაიონებს, სოფლის ტიპის სახლებს, ასეთ შემთხვევაში ჩვენ ათეულზე მეტ ოჯახს უკვე შეუსკიდეთ ბინა სხვადასხვა საქართველოს სხვადასხვა რაიონში და ეს პრაქტიკა ჩვენ ძალიან ქვრივლავს და გვიზიდავს და მე ვთავაზობ დევნილებს გონივრულ ფასებში ეს გონივრულ ფასები რამდენი არის საბაბილიტაციო ბინები სადღაც ჩვენ 7000 8000 დოლარი გვიჯდება საბაბილიტაციო ბინა რას ნიშნავს სკოლის შენობის გადაკეთება ხდება საცხოვრებელ ბინად საკლასო ოთახში თბილისში და სხვა ან საავადმყოფო ან სხვა სიტყვებს სამედიცინო დაწესებულების სხვა სახელმწიფო საკუთრების მაგალითად ახლა ჯიქიას ქუჩაზე სამეთოლოს ბულოში ვახტოთ გადაკეთებას რეაბილიტირებას ქარხანა იყო ელემენტარულად იქ მოქმედებდა ასე ვთქვა ხიდურა ამწება ასე შემდეგ მაგრამ პროექტირებამ მოახერხა მისი ასე ვთქვა დაბა პროექტება ისე რომ იქ მშვენიერი საცხოვრებელი ბინები იქნება და იქ ბინას მიიღებენ ვაკეში ჭაჭავაძის თვარცხები 34 ნომერში ორი წლის წინ დანგრეული მოვლენილად დანგრეული კოლექტიური ცენტრის საცხოვრებელი ოჯახები 34 ოჯახი ასეთი რომელსაც დღემდე სახელმწიფო უხდის ბინის კირას მაგრამ როცა ისინი გაბავლენ ბუნებრივია ბინის კირა აღარ დაჭირდებათ იქ კიდევ რჩება რამდენიმე ბინა, რომელიც განაწილებული იქნება იმ პეტერიმების მიხედვით, რომელზეც მე გესაუბრით. ბატონ ბაროს, რამდენიმე მეთოდისთვის მიიჩნევით. არაერთი ადამიანი მოდის ჩვენთან კავკასიაში, მაგასთან დემოკრატიული ტელევიზია გააღებს და პირდაპირ შემოდიხარ და ბევრი შემოგჩივის კაცო. ერთმანეთს ბევრი პრობლემის მქონე არ იყოს ამ ქვეყანაში, მაგრამ ბევრი არის. არიან დიდლიაფის ხეობიდან, ბევრი ადამიანი მოდის და მათი ძირითადი საყვედური უკავშირდება იცით რას, რომ თავი დროზე როცა კომპენსაციები გაიცადეს, ფართხაფორთი ხდებოდა, რომ ძალიან შერჩევითი იყო ეს ამბებიო და ის ვინც ხელისუფლებასთან დაახლოებული იყო, მაგალითად ბატონი ბასიშვილი გაგიგიათ ალბათ, ის და მისი ახლობლები იღებდნენ ძალიან და ძალიან მომეტებულ თანხასო და დანარჩენი ადამიანები ვიღებდით შედარებით მობრძელებულად. მაგალითად არიან ადამიანები, რომელსაც 7 სახლი ჰქონდა, ნუ დიდი ოჯახი ვიყავითო და იმის მაგერად რომ ცალ-ცალკე აგვიღე, მხოლოდ 10000 ლარი ავიღოთ. ნუ ერთი ოჯახი მოვიდა, რომელსაც 2 სახლი ჰქონდა, მამაშვილი იყვნენ და აიღეს 10000 ლარი მისთვის ამათად, როცა დანარჩენსო, რა თქმა უნდა, ბასიშვილის გარშემო მოფუსფუსე ხალხი იღებდა და იღებდა მოკლედ ყველა სახლზე მეც და მეც. და ამის საქმის კურსში თუ ხართ თქვენთან ყოფილი კიდევ ხო საჩო სიმქალ ბატონმა თქვა ძალიან ადამიანურად მიმიღო და დაპირდაო მაგრამ ამის იქით საქმე არ დასრულა რო თქვა ერთ ოჯახს რამდენიმე სახლი ჰქონდა და აიღეს ერთი ოჯახისა და ამის რევიზიას გადახედვას თუ აკეთა რა თქვა შეიძლება დამხალცოთ და ცნობილია ჩემთვის მე ვხდები რომელი ხალ ბატონზე დაც არის საუბარი ის ბზანებს რომ 6 სახლი ჰქონდათ მათ და შესაბამისად ის საკითხს განიხილავს სასამართლოში აქვს მას შეტანილი რამდენადაც მახსოვს ახლა თუ არ შეცდები და თუ ზუსტად იმ ქალბატონზეა საუბარი ერთმა პროცესმა სამივე ინსტანცია გაიარა აქ ქალბატონი ნანა საუბრობდა ქურდოვანიზე რომ მორიგების შეთავაზებაც იყო სასამართლოს მხრიდან ზოგადად ეს კომპენსაცია რომელზედაც ჩვენ ვსაუბრობთ ეს არ არის დაკარგული ქონების კომპენსაცია ეს საკე თემა რომელიც ძალიან საინტერესოა ამაზე და ჩვენ გვაქვს ჩვენი მოსაზრებები მაგრამ არ გონია მე რომ დღევანდელი გადაცემის დრო ამისათვის საკმარისი აღმოჩნდეს ამიტომ ანუ ის მეორე თემა ეხება უძრავი ქონების საკუთრების უფლების აღდგენას ეგრეთ წოდებულ რესტიტუციის საკითხს ხოლო რაც ეხება კომპენსაციას ფულად კომპენსაციას ეს ფულადი კომპენსაციები გაიცა ოჯახებისათვის საცხოვრებელი სანაცვლოდ ანუ დევნილი ოჯახი რომელსაც არ აქვს სახლი და მას დავაზობენ თუ შეგიძლია თქვა ათესატან ან საკუთარ მონაპატის სახლში ან სადმე სხვაგან წახვიდე და არ აგვაქვს საცხოვრებელი საკუთარი თუ გინდა აიღო კომპენსაცია ზოგადად მოგცე და მისცეს ეს ფულადი საცხოვრებელი ფართის სანაცვლოდ ფულადი ასე ვთქვათ კომპენსაცია ამიტომ მე რამდენსაც ვიცი თუ ეს ის ოჯახია მან მიიღო 2 კომპენსაცია და ნუ აბოს რო იქონდა რამდენიმე სახლი. რაც ეხება ზოგადად ამ საკითხს და თანხლებ ბანკიერ
მოვლენებს და პროცესებს. ეს ჯერ ჩვენ მასში და აუდიტმა შეისწავლა და განვლინდა უამრავი დარღვევა. საქმე გადაეცა პროკურატურას, აღიძრა სისხლის სამართლის საქმე და მე თქვენთან უბრალოდ მოსვლამდე მომიტანეს სასამართლოს გადაწყვეტილება იმის თაობაზე, რომ პირველადი დოკუმენტაცია ამის სამსახველი მთლიანად უნდა წავიდეს გამოძიებაში და მოკლედ დაწყებულია და გაგრძელდება გამოძიება სისხლის სამართლის ზოგადად საქმეზე ან ფაქტზე აღზრული კომპენსაციებთან დაკავშირებით, რომელიც ფულად კომპენსაციებთან დაკავშირებით, რომელიც გაიცა 2008 წლის საომარი მოქმედებების შემდეგ. ესეთი პასუხისგებლობა იმ ხანს რამე ხეირდა შეიძლება იქნება თუ არათანაბრად იყო თუ გამოძიებით დადგინდება თქვათ ასეთი შემთხვევები, რომ ვიღაცის უფლებები შეილახა და დაირღვა, ბუნებრივია მათ მიმართ სახელმწიფოს ექნება უკვე სხვა ვალდებულება მათი დარღვეული უფლებების აღდგენასთან დაკავშირებით. რაც ეხება რომ რამდენიმე შემთხვევა იყო, მე შემიძლია გითხრათ, მეც შეგვიძლია ცნობილია ფაქტები, როდესაც ბინაც მიიღო, კომპენსაციაც მიიღო, დემილი საერთოდ არ იყო და მაინც მიიღო. სამწუხაროდ ასეთ სტატუსი არ იღება. ну аваза мехла бос ависаубрем имиторо ам саубал на арафери шедеги ар моитана ну чен зогадат самарта данцо органоებს გადაუვცით 7 საქმე პავლი პერიოდში პირველი ეს იყო საიდუმლო საწყობები რომელიც ასაბარი იყო აგრესიული და 500 საწყობი იყო თბილისში სადაც განთავსებული იყო 2008 წელს შეძენილი სხვადასხვა ელექტროტექნიკა, სამათაცხოვრებო ნივთები, ერთ-ერთ ოჯახს ჩვენ იქიდან გადავიცით 37 დასახელების სხვადასხვა საჭიროება, რომელიც ციფრი მახსოვს. ოჯახი, რომელიც ჩვენ შევასახლეთ თეთრ წყაროში. იქ ხარ, კადრები უნდა ხეზე გაფუჭებული, ჩაოხრებული ეს არა, გაფუჭებული არ იყო, დიდი ნაწილი რა თქმა უნდა იყო გაფუჭებული, მაგრამ ძალიან დიდი ნაწილი იყო ვარგისიანი, ეს იყო მაცივრები, ტელევიზორები, ღუმელები, ავეჯი, კარადები, საწოლები, ავეჯი ჯამჭურჯელი, თეთრეული საწმელებიც იყო და დღესაც არის სამწუხაროდ გაფუჭებული, ტონობით არის რა ვარაუდის დონეზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს შეიძლება და გაყიდული იყო, იმიტომ რომ ერთი საწყობი დღესაც არის ელიავას ბაზრობის მიმდებარედ, საწყობი უფრო არც ხელშეკრულებით იყო, არც ოფიციალური, არც დარასუხტი გაიმე ფულს, არც შენობის გადასახადზეთა წარმოებია დიდი საწყობი თბილისში, ფართი თქვათ რამდენიმე 1000 კვადრატული მეტრი, წლების მანძილზე უფასოდ, ეს რაღაცა წარმოუდგენელი არ არის, მეტყველეს ელიავას დაბრუნება არ ოქმნა სამ. არა, არა, რა თქმა უნდა, არც სიხტიდან არც არაფერი ათხოვათ ვიღაცამ ისე კეთილი ნების ადამიანებმა. არა, ის ხო დონეცკის სამინისტროს ფულით შეძენილი რაღაცა. შეძენილი იყო სახელმწიფო ბიუჯეტის ფულით, არა ჰუმანიტარული არა. ეს ბიუჯეტის ფულით შეძენილი იყო. ჰუმანიტარული ახალობა ეს კიდევ საერთო თემა, ეს საერთოდ აღრიცხულიც არ იყო და პირდაპირ გაიცემოდა ზეპის სიტყვა, ხოლო რაც ეხება იმ საგნებს, რომელსაც ვსაუბრობ, ეს აღრიცხული იყო და ამიტომ აღმოჩნდა შესაბამისად შესაძლებელი გახდა მათი განმარკვევა, რომ თქვათ ირიცხებოდა და შემდეგ ახლა დარჩანია. ეს სუბელიანის დროს იყო ეს? დიახ, ეს 2008 წელს. მეორე მაგის პასუხისგებლობა არ დადგეს, ეხლა რაც საიდუმლო საწყობები და რაც გააფუჭა, 100 ლარის საწყობ დაშავებული იყო იმას პასუხისგებლობა. თბილისში ახლა საერთო რა სახელმწიფო ქონების აღწერა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და აქ საუბარია მილიონებზე, ეს არის დადასტურებული. ეხლა პროკურატურას გადაეცა. რა თქმა უნდა, გადაეცა პროკურატურამ, ეს მოხდა დეკემბერში, 27 დეკემბერს. პროკურატურა მაღაზია სისხლის სამართლის საქმე დაახლოებით 10 დღის შემდეგ იმდენად სრულყოფილი მასალა იყო, მაშინდელი მთავარ პროკურორის მოადგილე, რომელიც დღეს აღარ მუშაობს, მას მე წინას არ გავაცანი, ეს გარწმუნდა, რომ აბსოლუტურად სრულყოფილ მასალასთან ქონდა საქმე. დაიწყო განოძიება, ჯერ იძიებდა ერთი უწყება, შემდეგ მეორე, შემდეგ მესამე და ახლაც ახლაც მიმდინარეობს. ახლა მეოთხე. ხო, ну, რაღაც მოძებელი ესა საწყობში უწევდა რაღაცა ხალხისთვის ნაღიდი. ხო, ну, ჯერჯერობით, ინტერესს არ აქვს თქვი ამას. ახლა აქედან ხეირი რა არის თუ საწყობში დამკება. არა, ну, როდესაც პროკურატურამ დაამთავრა ინვენტარიზაცია, ჩვენ მოგცა უფლება რომ დაგვიხსნა ეს საწყობები და ამ საჭიროები, ამ საგნებიდან ჩვენ უმეტესობა ვარგისიანი რაც იყო თითქმის განაწილებთ დევნილებზე
მათი მოხდენა. აი, მე თინამდე ინტერესში ლო რაღიდულო რაღაცა. მაგრამ ძალიან ბევრი არის დაზიანებული, სამწუხარო ძევაბანთავებული ძიება, ანუ ჩვენ ჯერ არ გვაქვს უფლება რომ გორში აღმოჩენილი საწყობიდან გავიტანოთ და მისცეთ დემილოს და ასეთი არის ერთი კიდე ქუთაისში. სავარაუდოდ ყიდიდნენ ხა ილიოვასთან ახლოს თუ რაღაცა ბატონი ალიკო მინისტრის პასუხისგებლობას და დაწესება რა თქმა უნდა ორი მუხლით არის გაღზული თანამდებობის ბოროტად გამოყენება უფლებამოსილების გადამეტება და სახელმწიფო საკუთრების გაფლანგვა პრემიების თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი დღესაც მუშაობს 30-მდე თანამშრომელი სამინისტროში რომელსაც მისცეს ჩვენება სხვადასხვა უწყებას რომ მათ ერიცხებოდათ პრემია რომელსაც ისინი იღებდნენ და უბრუნებდნენ მინისტრს მისცეს ამის შესახებ შეხედულება დაფიქრებინ ხაზია სადა იქ ხედდნენ თუ აღებდნენ ამის განკეცება რომ არ ვიცი მე შესახებ ხარვაზიანებდნენ ის ქონება რა სადღაც უკეთქვეს და მისცეს ჩვენება ოფიციალურად აკეთებს პროკურატურა გაგრძელებს გამოძიებას დეკემბრის მერე ჭიანურია თუ გამოძიება ეს პროკურატურა არის ყველაზე სუსტი რგოლი ამ ხელისუფლების რა თავის ძველი პროკურატურიანად რა რაც გინდა ის ვითხარ. ჩვენ რა უკაცრია დავუმდოთ გამოძიებას უნდა. რაბატონო ჩვენც დაგჩენია და დემილოსაც ისინი დიდი და რა ხებზე რა უკეთყა. რა მიმოძია, ნუ ახლა პირველი საქმე ეს იყო 4.5 მილიონის სახელმწიფო სასწავლებლის პრემიერზე. არა. პრემიერზე, პრემიერზე რამდენიმე 10000-ია თუ არ მეშლება 200 თუ დაგლები თუ 80 იმ საწყობებში ხო შეადარეთ ხა რაღაც თანხმობა შეძენილი და რაც დაგხვდათ ხო? კი. სხვა ბარი არა ესე იგი არ შეიძლება იმის თქმა რომ ეს არ დარიგებულა, დარიგდა ასეთი საჭიროებები. თუმცა ყოველას დაურიგდა თუ არ დაურიგდა ამაზე დემილები საუბრობენ რომ ყოველას არ დაურიგდა ეს ძირითადად იყო 2008 წლის შემდეგ ახალ დემილებს უძახიან ამ დემილებს სამწუხაროდ მათთვის და ნუ დიდი ნაწილი რა თქმა უნდა მათ გადაეცათ მაგრამ ასევე დიდი ნაწილი გარშა გადაუცემელი და ეს 5 წლის მანძილზე იყო და შეიძლება კიდევ არსებობდეს ასეთი საწყობი მე ვერ გამოვრიცხავ თუმცა შეიძლება ჩვენ არ ვინახავთ კარგი რამდენიმე ეს თქვა ჩვენ უკვე გადავაშორეთ დროს მაგრამ ისეთი თემაა რომ რამდენიმე წუთსაც კიდევ წაგართმევთ სამოქმედო გეგმას ჩაიწერა ნონამ თქვა რომ კურდოვანიძემ რომ 13 ივლისამდე და ეს საკითხი და რაის რეგისტრაციის და გამოცხადების და მთელი ამბავი თუ გადაიხედება იმიტომ რომ ივლისამდე ივლისამდე ჩაიწერა არა ეს არ გადაიხედება იმიტომ რომ როგორც გითხარით ეს ეხება თბილისში 20000 დევნილი ოჯახის ბინით უზრუნველყოფას და ეს იყო ნორმა რომელსაც უნდა შეეფერხებინა ხელოვნური მოდინება დემილებისა რეგიონებიდან თბილისში რომლებიც დღეისათვის იქ არიან. იმიტომ რომ მოიხსენებათ ეს თბილისში დინა უსასყიდლოდ გადაცემული მიმზიდველია და თუ თქვათ ამის შესაძლებლობა რეალური ხდება, მაშინ თქვათ რეგიონში მაცხოვრებელი დევნილი დგება და მოდის თბილისში. ამის პრევენცია იყო ეს ნორმა. ანუ 20000 დემილისთვის და ეს არის თქვენთვის ადვილად წარმოსადგენი რომ გავხადო ბანში არ ვიცი ხა რაღაც შეიძლება შეცდომით ამე თქვა მოკლედ ერთ-ერთი პროექტი რომელიც ახლა ძალიან ახლოს არის რეალობასთან და თავრობა მოიწონა ეს არის მარკეტილში 5000 ოჯახისათვის ახალი მშენებლობა ჯერ საპროექტო ინსტიტუტი თვალისწინებდა 26-16 სართულიანი სახლის მშენებლობას, თუმცა შემდეგ დაზუსტებით ასე ვთქვათ რეკრეაციული ზონების გაფართოების ინტერესიდან გამომდინარე გადაწყდა და ინტენსიურად მიდის სამუშაოები 17-22 სართულიანი კორპუსის აგება და ეს არის მხოლოდ 5000 ოჯახის დევნილების დაზუსტების 5000 ოჯახს სჭირდება 17 კორპუსი 22 სართულიანი ილიში არის 20000 ოჯახი. ანუ 4-ჯერ რამდენია საჭირო. და კილოგრამი 20000 მეტია რომელიც დღეს თბილისში ცხოვრობს
Ține de debii, și nici nu e bine, ca nu stile, da? Am venit să am organizație și arăt de agro, de ce urmează maximul la Titali Sinet, ca nu proiectul romelic, Catanilia, Exitus Manzese, Bindinale, de Mușeoba, Mati, un alt stile, deci o dați multe grafile, de a scare discuție, de unul capis. Când s-a mișcat scari, Rio, Matisului, Sentrovașii, au fost foarte probleme. Am gândit drăguț manzize, ăla s-a mșabat, ce-am pus i-o, demilita mirebis, breda, s-a mșabat, s-a mșabat, Handahan, samociți copila, te nu scadrești, te nu lovești, ce nu avi levi, rogăți vitrat, domi spator mai, imate și s-a vanisat, sam ministru ăsta, mitingi, șadarevis, auțilevleva, araravis, anașionții arițului, tuțau alcoolul, actorii, demilevi, țacheuli, dar alobedis, șesulevis, satvis, anas, ce-am s-a de cauzgăvci, anas, problem, ne dulis fasace. Handahan, copilul, atoli, partis, tamimat, genlevis, van, da, talon martie vadaris, și s-a mținut, tot a rămas dialog și s-a mținut, și s-a mținut, și s-a mținut, și da, adică n-am să acționez bine, am mișcări, ai cum dar le vise să se rulează măsuri. Așa că dilit, trasează, talga trasează, video de șansa curșină, pentru că zălăm de videomile. Mere, abordați trasează băuți, mișcări, dar va fi să arăt pe unde. Nechla, zăpulia, trasează, ușor, și apoi răvoș, mișcări de videomile. Nechla, vătăm de tine, trasează, vătăm de tine, nechla. Mizinalvanișul Ros aparatul mușcău băsit copș atârze, atidă și dăm dia, ce unii cine avanse sit, me etisat tabrovitșe bănașta, zilitabat, zilitabi nătul, Andrei Soi Xadjeba, am urtirto baze. Când așa sara mușcăt atârze dat, pe viar bănuș mișcăs. Armia ადამიანებისა 251 000 დემილი რომ არის ამოწურვა და ყველასთან ინდივიდუალურად შეხვედრა შეუძლებელია მათი უმეტესი ნაწილი რა თქმა უნდა 80%-ზე მეტი არის უმუშევარი და ახლა მაგალითად 2-3 თვეში ერთხელ ერთმა დემილმა რომ გადაწყვიტა სამინისტროსთან გამოვლა ეს იმას ნიშნავს რომ ყოველ დღე იქნება სამინისტროსთან რამდენიმე ათეული დემილი კარგი ინტერაქტივში არის ძალიან ისეთი შედეგი 94% თითქმის დამრგვალებული 93%-ები ეფექტურად აფასებს დემილთა პრობლემის მოგვარებაში თქვენი უწყების საქმიანობას 5.9% ამბობს რომ არ არის ეფექტური იშვიათი რამ არის
Am șemtrovașii mei, soldați. Sana Kovila s-a cheltuit, deci ce e organic. Apoxia, Hamka, Somosa, Suhdit, Randeni, Seria, Helpas. Arabi, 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 Demile s-a mat probleme, s-a întâmplat o dată gitarit, mat arab, s-a xrevida, s-a schiulat bebi, mi s-a tăcut, mi-a dat cu toate probleme. Am s-a xrevida, s-a schiulat bebi, arts schiulat mat, sulat, aștept cu atât. Uzumel copilii, ăla gane fi la sâmi ministrul, regulat demile ta sâmi ministrul, sâmi ministrul competenția este de ido, am rău, tema mat șoris, toți lebi, cum lebi, susco lebi, arian demile bie, și gaga da adgilebuli. Acolo așa am ochi cântare bolii, mă lăsă vise de gât. Când s-a putut vedea caiza dar ischui, cei întâi am odinit bolii, tolvile visa, cei s-au mișcat competenția și ședis. Și da, gădat gile bebi, pune brivi catastrofe bici, când au trebuit probleme biscan, nețeri, mitizura, tu scada scada, probleme, am egrat ce de bolii, eco migrante bistema. Zogodat, migrații s-a kithevi, imigrații s-a, imigrații s-a, ce unii care nu le-au vis, mahmadiani neschevi, repatriații s-a kithevi, da, se șem de bida, e scola, e tat, cuvela s-a hemțipos, gada s-a scoti, problema, s-a ciruș, s-a hemțipo, seriozul, s-a hemțipos, da, mi-a visut odilo, am o terci, am o terci, am studiat și adres opilă sau gari, s-a ministrus la finanțele astea, dacă au șurit, dar nu David a cubat de asta, dar eu sunt rogiu, s-a ministrus la finanțele opilă, o să-i maștabis, lasați pe apel, David. Ibzolet, la Am fost la Ministrul Ministrului,